კულტურის მინისტრი, ენერგეტიკის მინისტრთან, სამეგრელოს ზემოსვანეთის გუბერნატორთან და საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს გენერალურ დირექტორთან ერთად ენგურჰესის თაღოვან კაშხალს ეწვია ნიკოლო ზანთიძე მინისტრებს ესტონელი ექსპერტების დახმარებით შემუშავებული ძეგლის განვითარების კონცეფცია წარუდგინა ენგურჰესის თაღოვან კაშხალს ეროვნული კატეგორიის ძეგლის სტატუსი საქართველოს მთავრობის 2015 წლის 4 სექტემბრის დადგენილებით მიენიჭა. ჩვენთვის ეს შედარებით ახალი ხილი არის გულისმო არა კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებს, რაც მრავლად არის ჩვენს ქვეყანაში, არამედ ინდუსტრიულ მემკვიდრეობას, რომელიც ძალიან აქტუალური არის დღეს მსოფლიოში და UNESCO-ს შესაბამის ნუსხაში ქვეყნები წარადგენენ მსგავს ობიექტებს. ბუნებრივია, რომ ჩვენ ფიქრობთ განვითარებაზე ენგურჰესის როგორც ინდუსტრიული მემკვიდრეობის ძეგლის.